Europastan integrațiis comitetis xtomaze dges ekonomikis ministris moadgiles mousmines. Guram Guramishuma transportis sferoshi asotsiirebis shesakhebs shetakhmebit gatvalisnebul valdebulebata shesrulebis 2014-2024 tslebis shedegebi tsaradgina da darchenili valdebulebebis shesrulebis gegmebze isaubra. Komitetis tamjdomarem ganetskhada rom dges daiqo da mteli misis tveda etmoba evrokavshirtan asotsiirebis shetakhmebis 10 tslis tavis shejamebas misvia tkmi transportis sferoshi gankhorsilebuli reformebi evrokavshirshi integratsiis gzaze ert-erti mnishvelovania. Აბუჭოშვილი ამბობს, რომ სხვადასხვა მიმართულებით ჩატარებულმა რეფორმებმა განაპირობა ის, რომ საქართველოს ევროკავშირთან დაახლოების თვალსაზრისით არამხოლოდ ასოცირებულ, არამედ კანდიდატ ქვეყნებს შორისაც არაერთი მიმართულებით მოწინავე პოზიციებზეა. ივნისის ბოლოს ხდება 10 წელი, რაც საქართველოს ევროკავშირთან ხელი მოაწერა ასოცირების შეთანხმებას, რომელმაც შექმნა რეალურად ჩვენი ქვეყნის ევროკავშირში ინტეგრაციის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ყარი ფუნდამენტი და სწორედ ამ შეთანხმების შესრულებით დღესდღეობით ჩვენთვის ეს არის ის ჩარჩო, რომლის შესრულებითაც საქართველო ნაბიჯ-ნაბიჯ უახლოვდება ევროკავშირს იმ სივრცეს, სადაც გვინდა რომ ვიყოთ წევრები. ივნისის თვეში შესაძლებლობა გვექნება სხვადასხვა სექტორის და სხვადასხვა მიმართულებით სხვადასხვა სამინისტროების წარმომადგენლებს მოუსმინოთ, თუ რა ნაბიჯები გადაიდგა, რა რეფორმები ჩატარდა საქართველოში, რამაც განაპირობა ის, რომ ჩვენ ქვეყანა დღეს არის მოწინავე ნამდვილად ასოცირებულ პარტნიორებს შორის და არამხოლოდ ასოცირებულ პარტნიორებს შორის, კანდიდატ ქვეყნებს შორისაც ძალიან ბევრი მიმართულებით ევროკავშირთან დაახლოების თვალსაზრისით.